მიუხედავად იმისა, რომ საქართველო მიაღწია გარკვეულ პროგრესს ანტიდისკრიმინაციული პოლიტიკისა და კანონმდებლობის კუთხით, სიძულვილი სენა და ძალადობა ზოგიერთი ეთნიკური და რელიგიური უმცირესობის, ასევე LGBT პირების მიმართ ბოლო წლებში გაიზარდა, ხოლო ხელისუფლების პასუხი არ აღმოჩნდა საკმარისი. ნათქვამია, ევროკომისიის ანგარიში ევროპული კომისიის განცხადებით საქართველოში სიძულვილი სენის გამოყენება და ფიზიკური თავდასხმები ზოგიერთ უმცირესობაზე, მაგალითად მუსლიმებზე, მატულობს და რომ ქართულ საზოგადოებაში ზოგადად არის ჰომო და ტრანსფობიური კლიმატი. წარმოგიდგენ ჩვენ სტუმრებს პაია პატარაია, სანდრო ბრეგაძე, გიორგი გოცირიძე და ნიკოლოზ მჟავანაძე. დავიდრე მე დავსვამ შეკითხვა სტუმრებთან მანამდე ადიგენის კადრები, რომელიც სწორედ რელიგიურ ნიადაგზე შეხლა შემოხლას ასახავს. მე და შენ შორის როდის ყოფილა, რომ შენ აჭარელი ხარ და მე ცხონებული მურადი რომ ვარ. ცალკე გინდა სალოცავიც, მაგი არ გამოვა ამ სოფელში. სანამ ჩვენ ვიქნებით, არ გამოვა და თქვენ 20 კაცი თუ წვითავთ მაგას. ჩუმად რო დადიხარ და ხელს რო აწერ და აგზავნით თქვენ. ვინც გამოგიყოფს, ხო გამოგიყოს თავის სახლში და თავის კაბინეტში. ამ სოფელში ვერ გამოგიყოფთ თქვენ ვერას. მე და შენ შორის როდის ყოფილა, რომ შენ აჭარელი ხარ და მე ასე ვარ. ყოფილა. ყოველთვის მქონდა ყველასთან კარგი ურთიერთობა, არასდროს ჭირი იყო თუ ხინი. ყოველთვის მე თვითონ ჩემსაც ლაპარაკობ, ვედექი ყოველას გვერდში და ანალოგიურად ჩემი მარტივი, მაგრამ ეხლა რატო აი ასეთი რამე ვერ წარმომიდგენია? 2 მეტრო მიწა მკვდარს ეკუთვნება, ეს არის სამარცხვი. ამ ორი ყურანისა და ბიბლიის მიხედვით თუ შეიძლება ადამიანების, ქრისტიანისა და მუსლიმანის ერთად დასაფლავება, მაშინ ჩვენ ჩათანახმოთ რამ ექნება წინააღმდეგი. ეს უნდა გადაწყვიტოს სამღვდელოებმა და მუსლიმთა მუფტის მეშვეობით. მუსლიმის სასაფლაოსთან ჯვრის აღმართვა იქ აქედან გამომდინარეობს, რომ ჩვენ მუსლიმები ვართ და არა ქრისტიანები. აქედან გამომდინარე ჩვენ სალოცავის განსხვავებული გვაქვს და ტრადიციების და სასაფლაოს განსხვავებული უნდა გქონდეს. ადიგენში შეთანხმება დაპირისპირებულ მხარეებს შორის მიღწეულია, გაიხსნება მუსლიმების და ქრისტიანების საერთო სასაფლაო და კიდევ ერთხელ გავიმეორებ, ევროკომისიის ანგარიშის მიხედვით საქართველოში რელიგიურ უმცირესობებთან და LGBT პირებთან მიმართებაში აგრესია იზრდება. ბაია პატარაია, სანდრო ბრეგაძე, გიორგი გოცირიძე, ნიკოლოზ მჟავანაძე იქნებიან დღეს ჩვენი დისკუსიის მონაწილეები. მე მივესალმები ჩვენ სტუმრებს. პირველ შეკითხვას დაუსვამ ბაია პატარაიას. დიდი მადლობა ბაია, რომ იღებ გადაცემაში მონაწილეობას. დიდი მადლობა თითო სტომარს. მე მაინტერესებს თქვენი კომენტარი ევროკომისიის ანგარიშის შესახებ. თქვენ ეთანხმებით თუ არა მოსაზრებას, რომ საქართველოში არის დისკრიმინაცია მომატებული უმცირესობების მიმართ, ეს რელიგიური უმცირესობების ან LGBT პირების მიმართ? სამწუხაროდ დისკრიმინაციული გარემო უმცირესობათა ჯგუფების მიმართ საქართველოსთვის არ ახალია. არასოდეს არ ყოფილა ჩვენი ქვეყანა განსაკუთრებულად კარგი ადგილი ამ ადამიანებისთვის და ყოველთვის ხდებოდა სხვადასხვა ინციდენტები, მაგრამ ჩვენთვის მნიშვნელოვანია, რომ ჩვენი საზოგადოება და ჩვენი სახელმწიფო ვითარდებოდეს. როდესაც ჩვენ წვეთ განვითარებას და რეალურად პროგრესი აღარ გვაქვს, ეს ნიშნავს, რომ ეს არის უკვე უკან გადადგმული ნაბიჯი. სამწუხაროდ მე არ შემიძლია დადებითად შევაფასო ჩვენი ხელის უფლების პოლიტიკა და ის ღონისძიებები, რასაც ის ატარებს იმ პრობლემის მოსაგვარებლად, რომელიც თავს იჩენს ხოლმე ამ დაპირისპირებებში. დაუსჯელობა თავისთავად ახალისებს სხვა ინციდენტებს და სამწუხაროდ ბოლო წლების განმავლობაში ჩვენ ვერც ერთხელ ვერ ვნახეთ, მიუხედავად იმისა, რომ კონფლიქტების სახეზეა, ნაცემი და დაზარალებული ადამიანების სახეზეა, არასოდეს არც ერთხელ არ დადგა გამამტყუნებელი განაჩენი და ეს არის მწვანე შუქი სხვა ადამიანებისათვის იმისთვის, რომ ფიზიკურად იძალადონ. მადლობა ბაია, მე გადავალ სანდრო ბრეგაძესთან შეკითხვით. თქვენი კომენტარი როგორი იქნება, სანდრო, დიასპორის საკითხებში მინისტრის ყოფილი მოადგილე, რას იტყვით თქვენ? ანუ მეოთხე ანგარიში, რომელიც გამოქვეყნდა, ეს გამოქვეყნდა გუშინ და ეს დაემთხვა სწორედ იმ მოვლენებს, რომელიც ვითარდებოდა ჩვენს ქვეყანაში ამ დღეებში ადიგენში. რელიგიურ ნიადაგზე შეხლა შემოხლა, სწორედ ამაზე არის საუბარი. რას იტყვით თქვენ? დისკრიმინაცია მომატებულია თუ არა უმცირესობებ თან მიმართებაში? პირველ რიგში მოგესალმებით, გილოცავთ 1 წლის იუბილეს თქვენი ტელევიზიის გახსნიდან. სანამ ამ თემაზე დავიწყოთ საუბარს, მე მინდა საქართველოს მოსახლეობას, ქართველებს მიულოცო ერთი ფრია და სასიხარულო ამბავი. შედგა საბოლოო შეთანხმება საპარლამენტო უმრავლესობასთან იმის თაობაზე, რომ კონსტიტუციაში ჩაიწერება, რომ ოჯახი არის მამაკაცისა და ქალის ერთობა. ეს პროცესი დაიწყება მომავალ კვირაში და მე, როგორც მაქვს ინფორმაცია,
უახლოეს ხანებში შედგება კომიტეტებში მისი განხილვა და შემდგომში მოხდება კენჭის ხრა. ანუ ის საკითხი, რომელსაც ჩვენ ვაყენებდით, ფაქტობრივად იქნება მიღებული, რაც ჩემი ზღმარტმენით არის წინ გადადგმული ნაბიჯი. ეხლა რაც შეეხება დისკრიმინაციას და ადიგენის ფაქტს, მე შემიძლია აქ არ არის მარტო ადიგენზე, ხო? კი ბატონო, ბძანე, თუმცა ამოსავალი წერტილი ჩვენთვისაც საინტერესო განსაკუთრებით ეს ანგარიში იყოს სწორედ იმ ფონზე, როცა ადიგენში ისხდებოდა, რაც იხილა სრულად ქვეყანა. ადიგენზე ცირადად შევჩერდები, იმიტომ რომ თქვენ კარგად მოგეხსენებათ, ხალხო ბატონო, ინგა, რომ მე აჭარას საერთოდ და ძალიან კარგად ვიცნობ, აჭარლებს ძალიან კარგად ვიცნობ და თამამად შემიძლია ვთქვა, რომ აჭარლები არიან ერთ-ერთი ყველაზე მაღალი პატრიოტიზმის მატარებელი ქართველები. და აი იქ თქვენ რეპორტაჟში იყო კიდევაც ნაჩვენები, რომ არასოდეს მათ ამ წლების განმავლობაში, რაც ეკოლოგიური კატასტროფის შედეგად გადასახლება მოხდა მათი ადიგენის რაიონში, მათ კონფლიქტი არ ქონიათ ადგილობრივ მოსახლეობასთან. ეს არ არის ეთნიკური ნიადაგს და რელიგიური ნიადაგზე. ეს არის უცხოური სამსახურების, სპეციალური სამსახურების და გარკვეული რადიკალური დაჯგუფებების მიერ პროვოცირებული მოვლენები. ანუ უკაცავად, რომ დამი კონკრეტოდ სანდრო და მე ბატონ გიორგისთან და შემდეგ ნიკასთან გადავალ და მერე გავშალოთ უკვე სადისკუსიო ნაწილში ეს თემა. ვი რა უცხოურ სპეცსამსახურებს გულისხმობ და ვისი ინტერესი იყო თქვენი აზრით კონკრეტულად ეხლა ადიგენში ეს შეხლა შემოხლა? მე კიდევ ერთხელ აღვნიშნავ, რომ მე არ მინდა გავასრო მოვლენებს წინ, მე რამდენადაც ვიცი და ვფიქრობ, ჩვენი სახელმწიფო ზრუნავს სწორედ აი ამ ფაქტების გამოაშკარავებაზე, მაგრამ ერთი რამ ცხადი არის, რომ გარკვეული რადიკალური დაჯგუფებები, რომლებიც მოქმედებენ საქართველოს ფარგლებს გარეთ, იწვევენ პროვოცირებას. Ну, ეს არის, მოდით, ისლამური სახელმწიფოს ხალიფატის მხარდამჭერები, რომლებიც წასულები არიან სირიაში, რომლებსაც საქართველოში ყავთ მხარდამჭერები დარჩენილი და რომლებსაც მუდმივი კონტაქტი აქვთ მათთან. ეს არ არის მარტივი საკითხი, მე ამიტომაც ვერიდები ამ თემაზე ესე ღია საუბარს, მაგრამ მინდა თვალნათლივ გითხრათ, რომ ეს არ არის იქაურ, თქვა, ადგილობრივ მოსახლეობასა და ჩვენ აჭარელებს მე შორის კონფლიქტი. აქ ამის უკან დგას საკმაოდ დიდი პროვოკაცია, რომელიც ჩაფიქრებული არის საქართველოს ფაგლებს გარეთ. კარგით, მოდით მე დაგიბრუნდებით ოდნავ მოგვიანებით, თქვენ ალბათ უფრო დეტალურად განმარტავთ ამ ყველაფერს. გიორგი გოცირიძეს ვთავთ ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციას პირდაპირ ეთერში. მადლობა, რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. თქვენი კომენტარი მინდა პირველ რიგში ევროკომისიის ანგარიშის თაობაზე. პირველ რიგში უნდა გადავხედოთ ამ ანგარიშს და იქ ვნახავთ იმას, რომ ნიგუზიანში ადგილობრივ მოსახლეობას არ ეძლეოდა სამლოცველოს მოწყობის შესაძლებლობა. სოფელ წინწყაროში, ქვემო ქართლის სოფელ წინწყაროში 2012 წელს მუსლიმებს ჰქონდათ პრობლემა სასაფლაოსთან დაკავშირებით და იქ მოხდა დაპირისპირება, ასე ვთქვათ, ანუ მუსლიმები იმ შემთხვევაშიც გახდნენ ძალადობის და მუქარის მსხვერპლი. სოფელი სამთაწყარო კახეთის რეგიონში, სადაც მუსლიმებს მიაყენეს შეურაცხყოფა იმის გამო, რომ ისინი აპირებდნენ სამლოცველოს მოწყობას. ქობულეთი, სადაც პანსიონში ქართველ მუსლიმებს და ქართველ მუსლიმ ბავშვებს არაძლევდნენ და დღესაც არაძლევენ პანსიონის მოწყობის შესაძლებლობას. ასევე ძალადობის ფაქტები, რაც ხდებოდა ამასთან დაკავშირებით ჩვენი მუსლიმი თანამოქალაქეების მიმართ. ეს ფაქტები ხდება 2012 წლიდან, ხდებოდა 2013 წელს და ეს როდესაც ეს ანგარიში, ამ ანგარიშის გამოქვეყნების, ალბათ სიმბოლურია, რომ ამ ანგარიშის გამოქვეყნების მომენტისთვის ჩვენ გვაქვს პრობლემა სწორედ ადიგენის რაიონში. დაიმთხო მაინც და მაინც გუშინ გამოქვეყნდა ეს ანგარიში და სწორედ გუშინ იყო ყველაზე მძიმე დღე. ანუ ყველა ეს დარღვევა, ანუ რეალურად გრძელდება პრობლემა, არ აღმოფხვრილა. პრობლემა იყო 2012-2013 წლებში, პრობლემა იყო გუშინაც და ეს პრობლემები არის ერთგვაროვანი. ქართველი მუსლიმები ვერ ახერხებენ სამლოცველოს მოწყობას, ვერ ახერხებენ მინარეთის დადგმას და ვერ ახერხებენ იმას, რომ მათი მიცვალებულები მათი რელიგიური წესის შესაბამისად იყოს დაკრძალული. და რას ეუბნება ევროკომისია საქართველოს სახელმწიფოს? საქართველოს სახელმწიფოს ევროკომისიამ კაფიოდ მისცა რეკომენდაცია, რომ ყოველი ასეთი ძალადობრივ ფაქტებთან დაკავშირებით სახელმწიფო მომრიგებელი, შუამავალი კი არ უნდა იყოს, სახელმწიფომ უნდა განახორციელოს კანონით გათვალისწინებული ზომები. ხდება მუსლიმების მიმართ ძალადობა და მოხდა მუსლიმების მიმართ ძალადობა. სახელმწიფო მარტო წინასწარი გამოძიება
კი არ უნდა დაიწყოს და ასე ვთქვათ კმედებას კვალიფიკაცია მიენიჭოს, რაც თავის მხრივ კარგია, არამედ სისხლის სამართლის პასუხისგებაში უნდა მისცენ მოძალადეები, იმიტომ რომ დაუსჯელობა მომავალშიც წაახალისებს მსგავსი ტიპის სამართალ დარღვევებს ჩვენი მუსლიმი თანამოქალაქეების მიმართ. მადლობა გიორგი, დაგიბრუნდებით რამდენიმე წუთში მანამდე უფლებადამცველი ნიკოლოზ მჟავანაძე, რომელსაც მე მინდა დაუსვა იგივე შეკითხვა. ეხლა საუბრობ და ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის წარმომადგენელი ნიგზიანი, წინწყარო, სამთაწყარო, ქობულეთი, ეს ყველაფერი და სხვა თემები, ეს ყველაფერი დაიწყო 2012 წლიდანო. რა სიტყვით თქვენ ბატონ ნიკა ანგარიშის თაობაზე და მე უკვე უფრო დეტალურად დისკუსიას გავხსნით. თქვენ ყოველთვის აფასებთ ობიექტურად მოვლენებს, წილად არ შენიშნეთ ის, რომ მანდამაიც გუშინ დაემთხვა და შემთხვევით არაფერი აღწევ ამ ქვეყანაზე, გუშინ გამოქვეყდა ეს დასკვნა, გუშინ მოხდა ეს პროვოცირება. თვითონ მუსლიმთა თემი, ანუ აცხადებს, რომ ეს იყო ხელოვნურად ინსპირირებული და მე მინდა დავეთანხმო ბატონ სანდროს, რომ დღეს ქვეყანაში მოქმედებს გარკვეულწილად უცხო ქვეყნის სპეცსამსახურების და ეს აქტიურად გამოიხატება კონკრეტულ ქმედებებში და ჩვენ არაერთი ფაქტი ვიხილეთ, როდესაც ასეთი ხელოვნური გამწვავება ხდება მოვლენებისად. მე ერთ მაგალითს გეტყვით. ეხა ამერიკის შეერთებულ შტატებში თუ არ გაივლის ვიღაც არ შევარდეს სკოლაში ან ბაღში და 20-30 ადამიანი არ დახოცოს იარაღით. ვინმე იტყვის, რომ ამერიკის შეერთებული შტატები არის განგსტერული ქვეყანა, იქ ადამიანის უფლებები ირღვევა. ცალკეული შემთხვევები შეიძლება ხდება, მაგრამ ეს იმის მანიშნებელი არის, რომ ჩვენ ქვეყანაში რაღაცა პრობლემები ამიმართულებით. ეხლა მე ციფრებში მოგიყვანთ, სახელმწიფო ხარჯავს საკმაოდ სოლიდურ თანხავს რელიგიური კონფესიების მიმართ. 2015 წელს 2,200,000 ლარი გადაერიცხა მუსლიმთა თემს, 600,000 სომეხთა სამოციქულო ეკლესიას, საქართველოს რომაკათოლიკურ ეკლესიას 400,000 ლარი, საქართველოს იუდეისტურ თემს 300,000 ლარი და ნუ შთამბეშდავია ციფრი სხვა კონფესიებისა. ეხლა უნდა მოგახსენოთ, რომ მე რაღაცა მექნება შთაბეჭდილება, რომ ის ზოგი არასამთავრობო ორგანიზაციები რაღაცა კონკრეტულად ერთი ჯგუფის ინტერესებს იცავენ, იცით? კონკრეტულად? Ну, უნდა დაიცვა მუსლიმი თემის ინტერესები, ჩვენს გამოეხმაურეთ, მაგათ ქობულეთში რაც მოხდა, ეს იყო პროვოკაცია და აი მას სათანადოდ უნდა გაცემოდა პასუხი, მაგრამ არაერთი ეკლესია დაირბა ბოლო პერიოდში, არაერთი ლიქთა მიყენებული შეურაცხყოფა ეკლესიას, პატრიარქის მიმართ და ეხლა ბაია პატარაია საუბრობდა, რომ საქართველოში ყოველთვის იყო პრობლემაო. დავით აღმაშენებლის დროს, ესე იგი, სადაც იყო ტერიტორია, სადაც მუსლიმები კომპაქტურად ცხოვრობდნენ, ხორსაკრავდნენ, კლავდნენ, იქა გაცემული იყო ესეთი ბრძანება და საქართველო ყოველთვის გამოირჩეოდა ტოლერანტობით. ეხლა იცით რა არის, რომ სპეცსამსახურებზე, როდესაც საუბრობთ მე, საქართველოში მარტო რუსულ სპეცსამსახურებს არ აქვს ინტერესები. 2013 წელს დავით ოღლუმ გააკეთა განცხადება, ციტირებას გავაკეთებ, გასული საუკუნე უკვე ის გვერდია, რომელიც გადავფურცლეთ. ახლა ჩვენ დავამყარებთ ახალ კავშირებს სარაევსა და დამასკოს, ბენღაზს და ბათუმს შორის. ამჯერად ჩვენ ამას გავაკეთებთ მშვიდობიანი გზებით. არავისთან არ ვიომებ, საზღვრებსაც პატივ ცემთ. ახლა ამაშია ჩვენი ძალა. დღეს ეს ქვეყნები სრულიად სხვა ქვეყნებია, მაგრამ 110 წლის წინ იემენი და სკოპიე, ბათუმი და ბენღაზა იყვნენ ერთი ქვეყნის, ოსმალეთის იმპერიის ნაწილი. ვამბობთ რა ამას, ჩვენ ვიღებთ მათ გამოწვევებს, რომლებიც ცელს გაგვიხსნიან, ბრალს დაგდებენ ნეოოსმალიში, მაგრამ თუ ასეა, ისინი, რომლებიც გაერთიანეს მთელი ევროპა, რატომ არ იწოდებიან ახალ რომაელებად? ეს დავით ოღლუს განცხადება ხათაშორის ჩვენ გავაპროტესტეს თურქეთის საელჩოსთან და მე უნდა გითხრათ, რომ თავად მუსლიმური თემი, როდესაც აცხადებს, რომ საქართველოში აქვს ადგილი ხელოვნურ დაძაბვას სიტუაციისა, ჩვენს გარშემო, როდესაც ძირითადი ქვეყნები, თურქეთი, აზერბაიჯანი, ირანი არის მუსლიმური ქვეყნები და დღეს, როდესაც საქართველოში ისმის კონკრეტული სახელმწიფო ჩინოვნიკების ხიდიდან, რაღაც არასამთავრობოების ხრიდან, რომ ისლამოფობია, ეს გარკვეულწილად ნიადაგს ქმნის იმისა, რომ სამომავლოდ რაღაც გარკვეული ცუდი გეგმები განხორციელდება. ანუ და ეს არასამთავრობოები თქვენ რა თქმა უნდა, ინა ერთს გეტყვით. ამ ომი, ამ თამაშის მონაწილე. აი ხა იმ დასკვნასთან დაკავშირებითაც თქვენ ახლა დასკვნასთან დაკავშირებით გეტყვით კიდე. აი გასწრობს დაუბრუნდებით, კი ბატონო, დაუბრუნდებით უკაცრავად. ბაია პატარაიასთან მინდა გადავიდე, პრინციპში შეკითხვის გარეშე მინდა კომენტარი გთხოვოთ ბაია ნიკოლოზ მჟავანაძე, მახსენა თქვენი სახელი და გვარი. ისინი არიან ადამიანები, აი კონკრეტულად ეხა ჩვენს ეთერშიც იყო ამაზე საუბარი, ბატონ
მაგალმა ნიკოლოზმა განაცხადა, რომ გარკვეული არასამთავრობო ორგანიზაციები, გარკვეული ადამიანები უფრო მეტად იცავენ უმცირესობების უფლებებს, ვიდრე უმრავლესობისო. რა სიტყვით თქვენ? პირველ რიგში იმას ვიტყვი, როდესაც საუბრობ, რომ გარკვეული განსაკუთრებით ეთნიკური და რელიგიური უმცირესობების უფლებები 2012 წლის წლიდან კი არ ირღვევა, მანამდეც ირღვეოდა თქო, დავით აღმაშენებელი ბუნებრივი არ მეგულისხმია და შუა საუკუნეები, მე გულისხმობ საქართველოს დამოუკიდებლობა, რაც მოვიპოვეთ მას შემდეგ, ანუ საბჭოთა პოსტსაბჭოთა კავშირის პერიოდს გულისხმობ. და ეს პრობლემები, ეთნიკური პრობლემები, რელიგიური პრობლემები, დაწყებული პირველი ეროვნული მთავრობიდან და ზვიად გამსახურდიედან მოყოლებული, ჩვენ სულ გვაქვს, ხო? ერთი ბასილ კალავიშვილის თავდასხმა იეჰოვას მოწმეებზე და სტრასბურგის სასამართლოს. იცით რა არის, შეიძლება კიდე ერთხელ ვიმეორებ, როგორც კონკრეტული ფაქტები იყოს, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ 1-2 ეპიზოდის გამო ქვეყანაში ჩავთვალოთ. ორი არა, უკვე შვიდი ეპიზოდი არის. ისლამოფობია არის და ქვეყანაში არის ამ კუთხის პრობლემები. მაშინ ეკლესიის მიმართაც ხორციელდება, არაერთი ეკლესია დაბევა განეველდა ადამიანებს ლოცვის საშუალებას. არ შეიძლება, იცით ესეთი განსხვავებული. და იქნება დავასრულოთ საუბარი რა. როდესაც საუბრობთ იმაზე, რომ ეთნიკურ და რელიგიურ უმცირესობებს საქართველოში პრობლემები აქვს, უამრავი მაგალითი მოყვანა შეიძლება და უამრავი კონკრეტული სასამართლო საქმის მოყვანა შეიძლება, როგორც გიორგი განაცხადა, დაწყებული ჯერ კიდე ბასილ კალავრიშვილის დროიდან მოყოლებული, ხო? აგვაქვს ეს პრობლემა, ჩვენ უნდა ვაღიაროთ, რომ ეს პრობლემა გვაქვს და უნდა დავიწყოთ ამ პრობლემის გადაწყვეტაზე მუშაობა. მუდმივად ხელი შეწმენ და გაუგებარ თემებზე. ვიღაცა გაურკვეველი ხალხი საზღვარგარეთ რა, ჯერ მაშინ თქვათ ვინ? თქვათ, რას ნიშნავს პროვოკაცია, რას აკეთებენ და ჩვენ რას ვაკეთებ? ჩვენი სახელმწიფო რას აკეთებს იმისთვის, რომ ის საფრთხე გაანეიტრალოს, თუ ეს საფრთხე მართლა მომდინარეობს მაგალითად უცხოური ქვეყნებიდან? ეს ერთი. და ეს არის აბსოლუტურად თეორიული გაუგებარი საკითხი, როცა არც ერთ სახელს არ ვეძახეთ, არც ერთ კონკრეტულ რამეს არ ვასახელებ და რაღაც ზოგადად საუბრობთ ზოგად მტერზე. რა შეიძლება არასამთავრობო ორგანიზაციას? არასამთავრობო ორგანიზაცია ხო არის უფლებებს არ არღვევენ, როდესაც ირღვევა კონკრეტული ჯგუფის უფლებები ან ხდება ინციდენტი, არასამთავრობო ორგანიზაციები ჩადიან, სწავლობენ სიტუაციას, ელაპარაკებიან ორივე მხარეს, აგროვებენ ინფორმაციას, ამ ინფორმაციას ჩვენს გვაძლევენ, პრესასაც აძლევენ, საერთაშორისო ორგანიზაციებსაც უგზავნია და სახელმწიფოსაც მიმართავენ რეკომენდაციით, თუ რა უნდა გააკეთდეს იმისთვის, რომ შვიდობიანად მოგვარდეს მსგავსი ტიპის პრობლემები. თუ შეიძლება მე სანდრო ბრეგაძესთან გადავალ შეკითხვით, შემდეგ გიორგისთან და რეკლამის დროა და რეკლამის შემდეგ უნდა განვაგზო დისკუსია. უფრო კონკრეტულად, ბატონო სანდრო, აი თქვენ ისაუბრეთ იქ დაუშვათ ძალიან ფრთხილად, ისლამური სახელმწიფო ახსენეთ სპეცსამსახურებთან მიმართებაში და ასე შემდეგ. თქვენ რეალურად ვერ ხედავთ, ხედავთ თუ ვერ ხედავთ ქვეყანაში უმცირესობების დისკრიმინაციის მატებას? მე ისევ მინდა მიყვეთ აი ამ ევრო კომისიის ანგარიშს. ერთი კონკრეტული ადიგენი არ არის, ხო, ჩვენ შემთხვევაში? წეგან ბატონმა გიორგიმ ჩამოთვალა ნიგვზიანი წინწყარო, სამთაწყარო, ქობულეთი და ასე შემდეგ. ანუ თქვენ რეალურად ხედავთ, რომ არის დისკრიმინაცია მომატებული ქვეყანაში, ზოგადად უმცირესობებთან მიმართებაში თუ არა? და ერთი კითხვა კიდევ ძალიან საინტერესო ის იყო, რომ ამავე ანგარიში არის ნათქვამი, რომ ქართულ საზოგადოებაში ზოგადად არის ჰომო და ტრანსფობიური კლიმატი და თქვენ ხართ ერთ-ერთი ის ადამიანი, რომელსაც ხშირად გადანაშაულებენ ხოლმე აი ამ თემაში. ხო, მე ძალიან ბევრ რამეში მადანაშაულებენ და ნუ ესეც საინტერესოა, იმიტომ რომ ცხოვრება ბერატულო საინტერესო ხდება. რა შეეხება ძირითად თემას, მე სანამ გადავიდოდე ძირითად თემაზე, ძალიან გთხოვთ საუბრის საშუალება მომცეთ, იმიტომ რომ კი, გაქვთ საუბრის საშუალება. დიდი პატივისცემით ვეპყრობით უნდა ჩვენ ოპონენტებს, რომლებიც სხვა აზრზე არიან და მე დიდი გულუწყვილით უსმენდი მათ, მაგრამ არ შემილია არ გამოთქვა ერთი რამ, რომ როდესაც საუბრობთ ზვიად გამსახურდიას კანონიერ ხელისუფლებაზე და როდესაც საუბრობთ მაშინდელ შეუმწყნარებლობაზე, ეთნიკურ ნიადაგზე, მე ვფიქრობ, რომ ძალაუნებურად ჩვენ ვდგებით მაშინდელი რუსული სპეცსამსახურების რიგში და კიტოვანი, ჯაბაიოსელიანი, ედუარდ შევარნაძის მიერ წარმოებული დეზინფორმაციული მანქანის მხარდამჭერები ხვდებით, რადგანაც მე მაშინაც მახსოვს, როდესაც ბატონ ზვიადს დააბრალეს საქართველოს ქართველებისთვის ესეთი ფრაზა, რომელიც მას არასოდეს არ უთქვია და პირიქით. ბატონი ზვიადი გახდათ საოცრად ტოლერანტი ადამიანი და სხვადასხვა ეს მის ნაწარმოებებშიც არის ძალიან ნათლად ასახული და თუ წაიგეთ ხავენ ჩვენი ახალგაზრდა კოლეგები მის ნაწარმოებებს, მის გამოკვლევებს, მის
شنوم سیسی ناتلا داینا خامنهام SSA آره. زمیتام از خلاقه بیت ساوبار پیروی لرون خیلی سپلی بازه دام مطمئن و داپلی ره برام تیت کوز دا سویارگان ساکوردی ای که هوموفوبیان خسنوپو بیار شهید زل با. اساریس علمیدار رو دیستوریس گاقل به بیت سمتستلو با تا اساریس کی دوست خلوی میورب شهوار نادزیس دا روسولی سپت سام ساکوره بیت میار گاوت زل بولی چوریس اون ابلیم خردا چهرا. راچه خب با اول کمیسیس داس کناس میشه میلیا گرمات خدا ارتیرم راد که ما اوندا اسیکن بر رелیگیور نیا دکزه توسخانیا دکزه زالا دوبا اساریس خولا داوشو بله تا تو کی اساتی پاکت بیخته بر راد که ما اوندا اساتی تو خته با تو آره کی باتون میگه تو ایترم خته با قیلام خریدم داد زالا دوبا سام تو خرود آگو چون سکوی کنشی آدگیلی مگرام ارتیاریس روم آدمیانی گامو دیسکو بیدن که از چگو پیگیند اون صیره صبحی پس گیند اون برلو صبحی پس تا ایس اخته سراغ تاره کانون نکمه دباست مرا میوریاریس روم چون چه اتو داد مولنیس آرس تا چون داوینا خود روم اس آریس پروت صیره بولی چه مزه کار کت ایتالیان دید بودیش موقتی چون استوم لبس و عربی ناریت نوبس چون مسلم تنها میمامو لبس. امیدوارم متصل بیزگان مال وشمان تان ورتیار تو هم کنند. داو پرو متصل گفته بودیم. میم خواست و خلوصی نتیسا و بی روم لبیت اریان مسلم بیم. تا می‌ویتی ماتی گانس خوبا می‌ویتی روم از آدمیانه بیاری نه آدمیانه بروم لبی تابخازتی سومشی بهورت پیلی سرزه بهور کوتای سرزه دا بهور خوازه آدرس آویدن تا بهوری مادگانی داره می‌گویی آرتشارا وی ناراکه نبسط ساسنوما ریلیگیوری اون صیره سو بیسارو مادگانه لی ساکرتولس مکالا که بیستویس آری خوشی سهتی و جیر پسی دایی سهتی و میشلوانی اشتوانی که کانا رگور تاریس داوشت ریلیگیوری اومد نسبت مگر ایت روملیت سام مسلمان ساکاتوز ایلیا جاوچاو جو اوتو دوت آمیتام ازاری زازد خیلی تم دا میمیند اولاس موتو دو می چون استوم رفتم روملیت دید باتیو سر روملیت استودیا شهر مادزیار مکساو باری پولیس گولیس تویس نو ایکادره بن ایماس رات شم دگمشی گاموسور بله ایکادره لوبس پولیس گولیس ای می باتون نیکولاس داوی تخم میبیم روم آریس کارتفرد مدزوله کارگاه اولی ارگانیزاسیه روم لبیت خرات نه کارگر گفت که ماست خم زبان لوس خویلاس گیگا بکریه دکه لعنت لبیت اسپاسو خی کابیتانی گیگا اوری وانو میره بشویلیس کابیتانی کالباتونی لونجاریه یکا گیگا اوریاری ای وانو میره بشویلیس درستی خو پلیسیس مقال چینوسانی سازگاری داشتی مشاهده کامن بودنی سارا ایس سازگاری داشتی مشاهده پلیسیلی که وانو میره بشویی سازگاری داشتی مشاهده تا ویست اول پاتی ویاریس مانم وانو میره بشویی پلیسیلو با آریس پاتی وی میشه فکر کنم آنو وینز وانو میره بشویی سازگاری داشتی مشاهده خویلات سودیه شودی نویمبریس میره روم داغات اینا وره بن شودی نویمبریس میره خم اسرام میره بیم در به وازه سالیان سودیه دامیان کارکت پاگونس وارسکولابس روم دایت کیلو چه مدتی گیان نودیا گوگی گواخاری راویت سکرام دنیاریم ما دیرتی ساخلیه ما دیرتی ساخل لگیونیه خویتی تزگام ات کو ما دیرتی ساخلیاری کارتولت مزوله بیشتر کارتولت مزوله تا کاستا ایرتو تا اون تاور پیش میاد کارتولت مزوله تا کاستا هری من دارم اورده بیروم چون استودیاشیم کو پادامیانه بذم میارم سو اگر پام چطور باشه بیشتر کارتولت مزوله تا کاستا روملی بیت کارکوه اولی رعات سه بیسانه تو زاداریان مطمئن موت خم پروکاتسی بده شم دکم شیز پروکاتسی به گابر Ագի բրուն դեպիտ հեկլամամ դե ունդա մովաստրո գյորգի գոտշիրի զիստույս սիտքիս միցեմ ադաշեմ դե գանվակ ձոպտամ թեմաս Սանդրո բրեկած է խասավուպրով դա գարկով լորգանիսացի էպսի արասամթարով էպսի կոնկրետ ուպիրով ուպլեբ է բիստացու ազես սավուբարի առարիս սամշկսկեղնի սիձուլվիլի։ Ձլիերի սակարտուելո, դա ձլիերի սախամցիպո դա էպուծնեբա, ունդա էպուծնեբոտես ադամիանիս ուպլեբ է բիստացուազ գանսխովեբուլի լոբաս
სახელმწიფოს დასუსტების მცდელობა და ბოლო პერიოდში ძალიან გახშირდა ასე ვთქვათ არასამთავრობო ორგანიზაციებზე თავდასხმები და ეს არასამთავრობო ორგანიზაციებზე თავდასხმა ერთ-ერთში გავს რუსულ რუსეთში ასევე არასამთავრობო ორგანიზაციების მიმართ წარმოებულ კამპანიას იგივე შემიძლია გითხრათ როგორ ექცევა პუტინის რეჟიმი მემორიალს როგორ ექცევა სხვა არასამთავრობო ორგანიზაციებს და უბრალოდ ესეთი ხელწერა ჩვენი ორგანიზაციების მიმართ არის უბრალოდ რუსული სცენარის მსგავსი ან რუსული სცენარის მსგავსი მე ამაში პატივცემულო მე ამაში არავითარ შემთხვევაში რომ არასამთავრობო ორგანიზაციები უნდა იყოს ძლიერი პირიქით გეთანხმები და მხარს გიჭერთ მაგრამ ეხა თქვენი ფრაზები ძალიან გავდა გუშინდელ თინახიდაშელის გამოსვლას როდესაც მთელი ევროპა და ამერიკა თურმე თინახიდაშელს უყურებს და ყველა ვინც მას უპირისპირდება პრორუსული არის არა ამაზე არის საუბარი ჩემი თავი ამაზე არის ჩემი წვირი მე ხო არა ნუ თქვენი მონაზაზი წარმოადგენელი ხარ რომელიც თავმჯდომარე თანაკალბატონი თინა იყო მაგრამ ერთ რამეს გეტყვით ჩემთვის შეურაც მყოფელი არის როდესაც ჩემთან მიმართებაში ძალიან გთხოვთ რომ ანგარიში გამიწვეთ რუსეთს და რაღაც რუსულ პოლიტიკას არა უბრალოდ ძალიან გავს თქვენი განცხადებები არა გავს ეხა მეცემენ რაც რუსეთში ხორციელდება არასამთავრობო ორგანიზაციების ხოლო და ხოლო ეს შემიძლია თქვა არა არა რუსებ მე მეთანხმები მემორიალი მაგალითად კი ბატონო მემორიალი წინამდე წარმოებული ბრძოლა ეს არის საშინელება თქვენ რას მელაპარაკები და ეხლა პუტინის პოლიტიკა რომ დემოკრატიისგან ძალიან შორს არის და ეხლა რბილად რომ ამას ეხლა ოდი ეხლა რუსეთის გინებაში ერთმანეთს რომ შეეჯიბრებით მითუმეტეს რომ როდესაც აი ბევრი ის ადამიანი რომელიც თქვა დღეს არასამთავრობოებში არის ავტომატით ხელში რუს ჯარისკაცებთან ერთად იმ თავრობის აწყლეს ეწოდა ვინ სანდრო ვინი ვინესროდა თქვია ავტომატით ხელში რუს ჯარისკაცებთან ერთად მითხარით და რეკლამას ვაცხადებ ეთერში ლომჯარია და გიგაური ისრო არა არა ლომჯარია და ერთუთით ხალბატონო ეხლა თუ ცინიზმი გინდათ ისეც გაცინებთ რომ დილამდე გაცინებული დარჩები მე და სერიოზულად სერიოზულად ვისაუბრებ სადა ზრდილობიანა თუ შეიძლება ბატონო ამიტომ მარცხო მაშინ თქვენც ირონიას ნუ გამოიყენებ ჩვენთან მიმართებით აბა რაზე საუბრობთ ეხლა თქვენ გონიათ რომ ექსკლუზივი და ფსოდნაზე სამშობლო სიყვარულზე და პატრიოტიზმზე და ესე არ არის ის ადამიანები ვის თქვენ დაასახელეთ დაწებული ნინო ლომჯარიან და დაავრებული ეკატი გავრი და გაციებით მნიშვნელოვან საქმეს აკეთებენ ვიდრე თქვენ ამ ქვეყნისთვის რა და არ არის საჭირო გოგი გვახარიას ლანძღვა იმ ადამიანებს გაცილებით მეტი უკეთებიათ ამ ქვეყნისთვის ვიდრე თქვენ და გაცილებით უფრო მეტად და სწორად უყვართ საქართველოს ვიდრე თქვენ გიყვართ თქვენ გგონიათ თქვენ სწორად გიყვართ სამშობლო მაგრამ ძალიან ცდებით ამ ვიბრო თქვენ საერთოდ არ გიყვართ სამშობლო და თქვენთვის სამშობლო იგივე არის თქვენ არ გაზომავთ შენ პატრიოტიზმს აუ ეს ეგზალტირებული არ შემიძლია რა ქალბატონო იგი ძალიან კარგი თუ არ შეიძლება ეგზალტირებული ქალებთან საუბარი არ შემიძლია ამას ამას არ მოვის მე არავითარ შემთხვევაში არავითარ ეგზალტირებული ქალები სანდრო ძალიან გთხოვ კოლექტორები არ ეგზალტირებული ქალებთან და არ ეგზალტირებული კაცებთან არ შემიძლია საუბარი ესენი არიან ქართულ მოძულეები არიან კლასიკური ტიპი არის თქვენ თვითონ ხართ ქართულ მოძულე კლასიკური ტიპი არის ქართულ მოძულეების რომლებიც ფულის გულისთვის ზად არიან გაგიდონ აბსოლუტურად ყველაფერი და მე რომ ცოდნოდა რომ ესეთ ქართულ მოძულებთან მომიწევდა დღეს საუბარი ხო არ ვისაუბრებ იმიტომ რომ არ მინდოდა იმიტომ რომ ესენი არიან რომლებსაც უნდათ ეკლესიის დანგრევა რომლებსაც უნდათ ეკლესიის დანგრევა აბა შეიძლება ამ ქალბატონს ქალბატონ ბაია შეიძლება ერთდაიმეოს კაცის ქორწინების მომხრე არის თუ მოწინააღმდეგეა ეს არის ეს არის უბრალოდ შემოგდოკაცრო ეს არის შემოგდებული თემა რატო შემოგდებული თემა კი არა ბატონო სანდრო ეს არის შემოგდებული თემა ეს არის საშუალება იმისთვის რომ მომხრები რატო გეშინიათ უხალხო შეშინებულები უხალხო ახალი სანდრო ბძულვილი მითხარი ერთერთეულს გაიცით დაიწეროთ პოლიტიკური ქულები ლგბტ ადამიანების მიმართ ბძულვილის გამოხატვა არ არის ეს ლგბტ ადამიანების ბძულვილი არ არის პოლიტიკური ქულები მე არაფერი რატო არ ამას ემსახურება ეს კამპანია თქვენ დიდად ერთდაიმეოს კაცის ქორწინების დაკანონება საქართველოში და თქვენ ხართ ადამიანები რომელთაც დიდად ეს ადამიანების ქორწინებაზე საუბრობთ ეს არის ლგბტ ადამიანების ადგილები ის ხატის შექმნის მორიგი კამპანია ერთი თუ თქვენ მომხრე ხართ თუ არა ხართ მომხრე რატო ერთზე ბატონო სანდრო ლგბტ ადამიანები რატო დაურბიხათ ისი გეშინია აცადეთ ბატონო სანდრო და მე მე და უსულ ქალბატონო არავინ აპირებს არა ვინაპირებს მიმართოს სამოქალაქო რესტ და სთხოვოს ქორწინება ერთის და იმავე სპეციალისტს რომ მიმართოს სამოქალაქო რესტ პირადად არა არაპირებს ამის გაკეთებას ეს არის ხელოვნურად შექმნილი თემა კი ბატონო მაგრამ კი ბატონო თელს ევროპაში ევროპის ბერ ქვეყანაში
Takanonda erdaimoz kes adamena kortsineba. Erti tsuti dra matsadera. Es ardgas dghis tseseri. Ara, da tkuen momkhrekhar. Momkhrekhar tu ara khar momkhre. Momkhrekhar. Itsit ra aris. Momkhrevi aria. Momkhrevi aria da eshinia tamis tkma. Ai es upro tsudi aris. Kargit. Me arapis ar meshinia, me khatashis mecigive pozitsiat. Ჩვენ საუბრობთ LGBT ადამიანების უსაფრთხოებაზე. ხო, უსაფრთხოებაზე საუბრობ და არა ქორწინებაზე. LGBT ადამიანების ქორწინებას არცერთი სათემო ორგანიზაცია არ აქვს. არა ხართ მომხრე. ბატონო სანდრო, ეს რაღაცას გეკითხე. ვერ განცხადებს ბატონო, იმიტომ რომ არ დღეს ჩვენს ქვეყანაში ასე. ბატონო ინგა, ეგ რა შუაში არის? ერთი წუთი რა. ქორწინების დაკანონება არ დაკანონება. მე არ მინდა რომ აფსდეთ საუბრი. ეგ არაფერ შუაში არ არის. არა, არა ერთი წუთი რა. მე დავსვი კითხვა. მე დავსვი კითხვა და ვითხოვ ამ კითხვაზე პასუხს და ალბათონა იმას. კითხვაზე მიიღეთ პასუხს. ვერ მივიღე, იმიტომ რომ ხარ შეშინებული. თქვენი პრობლემაა ეს თუ შეშინებული ხარ. ერთდაიმეოს კეთილ ქორწინებას უჭერ თუ არა მხარ. გითხარი ბატონო სანდრო, არ დას ეს საკითხის დღის წესრიგში და არ ვაპირებ პირადად მე და ჩემი ორგანიზაცია, ისევე როგორც სამი LGBT ორგანიზაცია არაპირებს ერთი და იმავე სქესის წარმომადგენელთა შორის ქორწინების მოთხოვა. ეს არის ყველი დღისთვის ყველი პოლიტიკური არა ძალიან ძალიან გაუგებარია რა კარგი მე ერთ რამეს ვიტყვი ერთიმელებას ერთი წუთით რა მაშინ ერთ რამეს გეტყვით რა ჩემთვის ბევრად მისაღები იქნებოდა რომ ამ ადამიანებს ეთქვათ რომ ისინი მხარს უჭერენ და იმავე სქესის ქორწინებას და ესეთი შეშინებული ადამიანები ცხურება რომლებიც ანგაჟირებულები არიან და იმ რეალურ განსაზღვრა რომელიც არ უნდა გადამდგარი ვინც არის ხედავ ერთი წუთი თქვენამდე მე ჩემი ზნეობის და მორალის გამო გადავდექი თქვენ განსაზღვრები კი ბატონო და ერთი რამე კი ბატონო და ერთ რამეს გეტყვით რა როდესაც თქვენ ვერ ამბობთ ამაზე ვერაფერს ჯობია რომ თქვათ იმიტომ რომ არა და თქვი ხვალდა თქვი არა უჭერ თქვენს კარგი საკმარისია საკმარისია მადლობა სანდრო საწოდაობა ამის ყურება რა უკვე რა კარგი უკაცრავად უკაცრავად თქვენ პროვოკაციას როგორ წამოვეგეთ ძალიან დიდი ბოდი კარგი მაგრამ არ წამოვეგეთ გადაცემაში არის რეკლამის ამ ქალბატონს გონია რეზინობანას თამაშობს უკაცრავად რეკლამის შემდეგ ჩვენ უკაცრავად რეკლამის დრო არის ეთერში რეკლამის შემდეგ ჩვენ დავბრუნდებით განვაგრძობთ საუბარს ევროკომისიის ანგარიშზე რომლის მიხედვითაც ნათქვამია რომ ქართულ საზოგადოებაში ზოგადად არის რელიგიური დისკრიმინაციის ზრდა და ასევე ჰომო და ტრანსფობიური კლიმატი ჩვენი სტუმრები სანდრო ბრეგაძე გიორგი გოცრიძე ბაია პატარაია ნიკოლოზ მჟავანაძე დავბრუნდებით და პირველ კითხვას უსვამთ ნიკოლოზ მჟავანაძეს